Nu ar fi și metode cum trebuie să o cunoști gulanis restaurație, dar îți comți o sărbătoare când copilul băși să actuiți metodele de susul de bătă crebuli să actuiți. Mistuiți pirvandeli să actuiți dar bune bă uaclesi tehnologie îți moșteba. Când ați are unicaluri miniaturi bătă găpor meburi restaurație conservație gulanis titoul pulsel și autor de bătă detalii de Marica Șalicașvili gembot. Când ați are gulani metode să o cunoști ziliere de ziane puliate misi restaurație șterit datca. Erovnuli arhivis restauraciis laboratoriis tanamshromlebma me-16 saukunis raritetis saqtvismetqolo liturgikul tghzulebata krebulis damushaveba uakhlesi metodit daiqes. Unikaluri krebuli romelits 77 purtslisa da 12 miniaturisgan shedgeba arkivshi Shiomguimis monastridan 1983 tsels moxta. 12 miniatura romelits gulan me-16 saukunis gulan saqstan datanebulin gamoarchev samtsiks misnair sva uamrav tsiks shoris romelits inakhvas sakartvelos tsentralu საისტორიონ არქივში. ამით ჩვენ ხვდებით, რომ მე-16 საუკუნეში წყობა საკმაოდ მაღალი ხელოვნების ოსტატები, რომლებიც ქმნიდნენ ასეთ მინიატურებს, ასეთ ულამაზეს ნახატებს და ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწრაფად მოხდეს ამის რესტავრაცია, რათა კვლავ გაუძლოს საუკუნეებს, როგორც აქამდე გაუძლა. Საისტორიო ცენტრალური არქივის ძველ საბუთთა განყოფილებაში დაცული გულანის ტექსტი ნუსხურითაა შესრულებული. Საზედაო ასოები ასომთავრულით, სათაურები და მნიშვნელოვანი ადგილები კი სინგურითაა გამოყოფილი. ხელნაწერის რესტავრაცია რამდენიმე ეტაპს მოიცავს და ხანგრძლივ სამუშაოებს საჭიროებს. Განსაკუთრებით საინტერესოა გულანის მინიატურები, რომელზეც საუფლო დღესასწაულების სცენები და წმინდანთა გამოსახულებებია წარმოდგენილი. მინიატურა გარდა იმისა, რომ მისი ფერადი შრე არის საკონსერვაციო, თვითონ მინიატურასაც ჭირდება რესტავრაცია, იმიტომ რომ ზოგადგილას არის ამომწვარი, ზოგადგილას არის ძველი რესტავრაციის ნარჩენები თეთრი ქაღალდით, რაც ძალიან ვიზუალურად ცუდად გამოიყურება. ამიტომ საჭიროა ტონირება იმ ქაღალდის, სარესტავრაციო ქაღალდის და იმ ფერების მისადეგება, რა ფერებშიც არის მინიატურა. მე-16 საუკუნის ძეგლზე დართული მინაწერი ხელნაწერის ისტორიისთვის მნიშვნელოვან ცნობას იძლევა. გულანი ლევან დადიანის შეკვეთით სასულიერო პირს გაბრიელს დაუწერია. მოგვიანებით კი იგი კათალიკოსმა ნიკოლოზ ამილახორმა შიომღვიმის მონასტერს შესწირა. გულანი 1890 წელს მონასტრის მორჩილმა გიორგი გოგიბერაშვილმა განაახლა. ჩვენი ლაბორატორიის რესტავრატორები უზრუნველყოფილნი არიან ყველანაირ თანამედროვე სარესტავრაციო საშუალებებით, იქნება ეს ქიმიური რეაქტივები თუ თანამედროვე ქაღალდის სარესტავრაციო და დაახლოებით 1 წელიწადში მაღალკვალიფიციურ დონეზე დაასრულებენ ამ სარესტავრაციო სამუშაოებს. Restaurația, conservația, ხელნაწერის თითოეულ ფურცელს ჩაუტარდება. Ფერწერის რესტავრატორები კი მინიატურების აღდგენაზე იმუშავებენ. გულანის რესტავრაციას დაახლოებით 1 წელი დასჭირდება.